Gomardulii de amsa nevlebi smelodin șeie, ar ischola de magam, tian curor, zed ghiden, turistul is apeli amokmed, da gomardul și de amsa nevlebi smelodin șeie, magali clasic, cote, gide magali, haris, cismul psahore, baia ludeba. Baral urad, vitar de besa, ugeho, sa stumrom, bisk stelic, gomardul zgesta, cartos, prezidenti stumrom, da, reportajit sam tres curortite. Acearit Mahon Tianeti, Santo Curort, Gomardul și turistul Isopeli trece oficial urat Gaihsna. S-a trăit amuro Curort să ucuiașindă huti Mahali clasic cottage, matcan ori vizitore, bis mi se arebat mzada, tam sunt neblepsel, trăit amuro bis sargebloba upasot ce e zlebat, turistul Sopel și od 10-13 decembrie din șobam de oala cottage, numre bis sine staruca da jaușnilia. S-a trăit amuro Curort să iahal infrastructurul proiecte bi Gaihsna neba Gomardul Magana Horcela, proiecte bze da hlobit efticelia și uidice uriscan șem. Asociația Mușops, turistul Sopas, momoval și chide huti cotegi de aimatepa. Am jambat, m-am pândit la și cu actorii sa stumbră cotegi, odhi, odhobili nomriți, sferi certe leviți, care dați și vițlet, un sahorevit, atunci m-am dat cu evit. Da, chlobit, ori cu iscanul lui Vași, da, ai mai debă, chide, sami sa stumbră cotegi, sfârli infrastructurit. Ca ați tavaria, aris, irubebi, emisarul, ca ați fobai cos, Turistul Sopeli trece Sakartvelos prezident Magahtsna Mihail Saakashvili trece adgilobriv mosakhleobas shekhvda da samomalod gansakhorcielebel proektebs de isaubra. Prezidentis ganchadebit Gomardulshi randomimi aseuli kotejis mshenebloba dagegmili. Kotejebis paralelurat moiqoba turistul infrastrukturistvis autsilebeli qela obyekti. Zebi, restorani da kafeebi. Khvoqnis pirvelma firma ajanis Magomtsianetshi kurortebis ganvitarebaze isaubra da aghnishna rom samto satkhlamro kurortebi regionistvis prioritetulia. Acțiunea s-a ducat de la șeful nostru, adgilobrio, businessmen, ce am avut mi s-a făcut. Ce mi s-a făcut, rachim nații există, gata, mi-au nații scrie, gata. Zemot, apart, s-a făcut, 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 Mestia și Kneba, Albacuria și Kneba, sub șegulie, oana sute, trebuie să spun orte, nu, mudimulat, ihos dacă e bun. Da, Rogoz Bachmanov, Vitar Deba, Bachmanov, Kita, Ket, Beșum și Ragace, Ket, Teba, Eșad Gili, Ket, Teba, Beșum și Zemot, Ispul, Ket, Teba, este tot, Ajaris Magaltien, este romeții, ho, ai socialul pentru revizion, o, simtoro, Xara, socialul pentru arapeli, realul lor, ai, cu perspectivis, mudimulat, asta, ჯერთი ნაწილი ხალხის ჩაკვას პარში იმიტომ რომ ბუნებრივი იყო მიგრანტები ვერ არსებობს და მეორე გაცოცხლდა ისი გაცოცხლების იმედი თითქმის დაკარგული იყო იმიტომ გაცოცხლდა იმის გამო რომ თავრობა და ადგილობრივი ნიჭიერი პატრიოტი ხალხი ზღვის დონიდან 1300 მეტრ სიმაღლეზე მდებარე კურორტელს მესამე ტურისტული სეზონი აქვს. გასუწლებში ვიზიტორებს საოჯახო სასტუმროებში მასპინძლობდნენ. მოსახლეობის განცხადებით ტურიზმი მათი შემოსავლის მთავარი წყარო გახდა. Ძალიან დიდი სარგებლობა მოაქვს ტურისტ ჩვენთვის. Იმიტომ რომ ხალხი მუშაობს, ებულობს ფურს და ძალიან კარგი არის ჩვენი მოსახლეობისაც. Დიდი პერსპექტივები ელის კიდევ სოფელს კურორტოლოგიის განვითარების საკითხებში. Ასე რომ ეს ძალიან დიდი დამსახურებაა ხელისუფლებისაც და სოფელი მადლიერია და მთელი რაიონი და ერთ სიტყვით ძალიან კმაყოფილები ვრჩებით.
სასტუმრებს კოტეჯების გარდა სასტუმრო შუახევიც მოიმსახურება. რესტორანი და სასტუმრო კომპლექსი შუახევი უკვე ერთი წელია ფუნქციონირებს და ამ დრომდე ხუთნობრიანი სასტუმრო სრული დატვირთვით მუშაობს. მთელი წლის განმავლობაში რაიონის ცენტრში ჯერჯერობით ერთადერთი სასტუმრო სტუმრები ძირითადად უცხოელები არიან. ვიზიტორები რესტორან შუახევს ტრადიციული კერძების დასაგემოვნებლად ხშირად სტუმრობენ. ერთადერთი რესტორანი და სასტუმრო შუახევის რაიონში და რა თქმა უნდა აუცილებელია აშენდეს სხვა რესტორნების სასტუმროებიც, განსაკუთრებით სასტუმრო, იმიტომ რომ მთელი ზაფხული ჩვენ ისე ვიყავით დატვირთულები, რომ ძალიან ბევრჯერ აქ მოსული სტუმარი უკან გაგვიშვია. კურორტ გომარდულში სათხილამურო სკოლა უკვე მოქმედებს, თუმცა 2012 წლიდან ბაზა კიდევ უფრო გაფართოვდება. გომარდულში დღეს რიგით მეორე ტურნირი დასრულდა. აგვისტოს ომში დაღუპული მეომრების ამირან მამალაძისა და იაგო მიქელაძის სახელობის ჩემპიონატში შუახევისა და ხულოს სპორტსმენები მონაწილეობდნენ. ზედაპირი თოვზე კარგად ძევს, სრიალისათვის უნიკალური პირობებია შექმნილი. საერთოდ მოთხილამურებ დღეს მიმდინარეობს ამირან მამალაძისა და იაგო მიქელაძის სონისადმი მიძღვნილი ტურნირი. სათხილამურო სპორტში გამოცხადა ხულოს მუნიციპალიტეტის და შოხევის მუნიციპალიტეტის მოთხილამურები, სულ 50 მოთხილამურე ერთმანეთ ეჯიბრება. ევროპაში ჩატარდა ამირანის სახელობის ტურნირი, დღესაც ძალიან დისახავდა, ძალიან მიგეშია ჩვენთვის, რომ ასეთი ტურნირი ტარდება და მადლობელი ვართ ყველა ამ ორგანიზატორის და მთავრობის და ყველას. 2012 წელს გომარდულში სხვადასხვა სპორტული ღონისძიებების გამართვა იგეგმება. ამასთან აჭარის სპორტისა და ახალგაზრდული დეპარტამენტის ორგანიზებით ტურისტული ვიკენდებიც გაგრძელდება.